ისეთი მდინარე არ არის რაც ვარჩოფი მოვარდა კარტოფი ყველა ნაყოფი ყველაფერი შულ გაუბედურა დარჩა გლეხობა შიერი დახმარებას ვინ მოგცეს არავინ ახალციხეში სოფელ მუსხში დღეს მოსული ძლიერი წვიმა და სეტყვა დაახლოებით 9:30-ს გაგრძელდა უხმანალეკმა მოსახლეობის ნაწილს ნათესები გაუნადგურა და სარდაფები დაუტბორა აქი არ მოდიოდა წყალი იმ ხელ არ ვერ დინარის ხელა აქ ფეხით საერთოდ გადაევლიდი ძალიან დიდი სამი ოჯახი დააზიანა აქა რა ვიცი მაგარი ასეთ რამე რა მე არ მინახია ეს წყალი წავიდა ქუითკენ ოჯახებში სულ აგერ ის არის პადვალი შემოვიდა პადვალში შემოვიდა ბოსელში აგერ დააბი გუბეები დგას ბოსილიდან ახლა ამოშხებია მომამშრალ რო უკვე საქონლის დრო უნდა შემოვიდეს და სტიქიამ განსაკუთრებით ინესარიძეების ოჯახი დააზარალა სეტყვა მთლიანად გაანადგურა კომბოსტოს 30,000 ჩითილი, რომლის დარგვას ოჯახი ახლო მომავალში აპირებდა. ანაში უნდა გადამერგო და ეს არის ჩემი მთელი წლის შემოსავალი ეს იყო და ვსიო რა, აღარაფერი არ არის. რაც ოჯახს უნდა მოიგო წლიური შემოსავალი. მთელი წლის სარჩო რა, რომ მე წლიდან წლამდე ყოფნო და ლუკმაგური შემიძამ აღარ არის შემოსავალი. სტიკი დაზარალებული ოჯახები ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა დღესვე მოინახულეს. Ურავლისტემის მაჟორიტარი დეპუტატი ბესი გოგსაძე ამბობს, რომ ზარალს შეისწავლიან და მოსახლეობას შეძლების დაგვარებ დაეხმარებიან. ზიავთოს ვიყავით ოჯახებში, გადავიღეთ სურათები და ჩავიდანთ რაიონის ხელმძღვანელობასთან და მოახდინეთ შესაბამის რეაგირებას. ხა პირველ რიგში ფიქრობთ, რომ დავეხმაროთ ამ შხამქიმიკატებით, რომ ეს დაზიანებული შეიწამლოს, რომ აღარ გავცენდეს ის ჭრაქის და იმ საშუალება, რომელიც სიტყვის მერე არის ხოლმე.